ალო. ალო, ბუკმეიკერთან სწორად ვრეკავ? რა? რის მეიკერთან? ტახისთან სწორად ვრეკავ? ხო, მალხაზასთან, ხო. მე გია ვარ ძმა, იმ დღეს რო ფული დამადებინე და რომ მოვიგეთ ბილეთიტო. ფული რო გაჩუქეთ. რა ფული მაჩუქე? 5000 ლარი. ხო, გიცანი, გიცანი. ჩემთან ერთი სათხოვარი მაქვს ძმა კიდე რა. აი 100 ლარი მაქვს. და ძმურა დამადებინე გთხოვ რა. მითხარი აბა. ატლეტიკო. რა? ატლეტიკო? ატლეტიკო, ატლეტიკო. ატლეტიკო, ხო. სახლში თამაშობს ეგა? კი, კი. 1-0-ს მოიგებს, 1-0-ს. 1-0-ს პატარა კუში ექნება ძმა. 1-0-ს პატარა კუში ექნება, დიდ ფულს ვერ მოვიგებთ. მაშინ ბიჭო ისა 8-3 დაწერე. არა, მაგის გულისთვის ნუ გავწელავთ, ეხა იყოს, ისევ 1-0 იყოს ძმა. მოიცა, არ გათიშო ისა. მოდი 3-0 დაწერე, 3-0. 3-0? ვა, 3-0-ზე კაი კუში ექნება. კაი, ძმაო, ჯიგარი ხარ, შენ გაიხარე ძმა. აი, აბა, კაი, კარგადა. კარგად ძმაო, შემოგევლე შენ. 3-0 კიდე კაი კუშია.